ამოჯობა ეს არის JavaScript-ის ვიდეო გაკვეთილი ნომერი 25. ამ ვიდეო გაკვეთილში აგიხსნით math objects, რომელიც არის მათემატიკური ობიექტი. როგორც array ობიექტი ახსენეთ, მათემატიკური ობიექტიც ხშირად გვხვდება და პრაქტიკული გამოსაყენებელია. მაგალითად, თუ გვინდა, რომ რაიმეს ფესვი გამოვთვალოთ, არ გვჭირდება საკუთარი ფუნქცია ამის შესაქმნელად, რა თქმა უნდა, ეგეც შეგვიძლია. ჩვენ უბრალოდ შეგვიძლია math objects-ის ერთ-ერთი მეთოდი გამოვიყენოთ, რომელსაც ჰქვია square root, ანუ იგივე ფესვის ამოყვანა. მაგალითისთვის შევქნათ რაიმე მინი პროგრამა, რომელიც ამას გააკეთებს. შევქნათ რაიმე ცვლადი. და ეს ცვლადი უდრიდეს prompt-ს, სადაც მომხმარებელი შეიყვანს ნებისმიერ რიცხვს. დავწერთ აქ. შეიყვანთ რიცხვი, რომელიც ფესვით გაინტერესებთ. და აუცილებელია შემდეგ ცარიელი ადგილიც ორი ბრჭყალი დავაზღაროთ, რომ ველი შეექმნას, სადაც შეწერენ ამ რიცხვს. შემდეგ პასუხი, ამ ყველაფრის პასუხი უნდა შევინახოთ რაიმე ცვლადში. შევქნით ცვლადს. პასუხი. და ეს უნდა უდრიდეს რას? ამ პასუხში უკვე გამოთვალოთ რა იქნება ამ A-ის ფესვი. ამიტომ აქ შეგვიძლია დავწეროთ ობიექტის სახელი, რომელიც არის math. პირველი ასო დიდი ასოთი იწყება. შემდეგ წერტილის მერე წერტ square root, ის აბრევიატურას JavaScript-ში ეს არის sqrt, იგივე square root, ანუ ფესვის ამოყვანა. ჩხილებში წერტ იმ ღირებულებას, საიდანაც გვინდა ეს ფესვი ამოიღოთ. ამ შემთხვევაში a, რასაც შეიყვანენ, იქიდან ამოიღოთ ფესვი. და ეხლა როდესაც უკვე ამ რიცხვს შეიყვანენ და ეს JavaScript-ი გამოთვლის ამ ყველაფერს, ეკრანზე გვინდა ამის გამოტანა. და წერთ. დაგვიწერთ. და დავწერთ A. რიცხვის. ფესვია. და პასუხი. და როგორ მოხდება ამ დროს? ალბათ მიხვდებით, რასაც შეიყვანენ, იმის ღირებულება გახდება a, ხოლო მაგ ღირებულების ფესვს გამოიყვანს ეს მეთოდი და ეს გამოიტანს ეკრანზე. შეყვანილი რიცხვს. შემდეგ ამ რიცხვის ფესვია პასუხი ჩვენ რასაც მივიღეთ. დავარეფრესირებთ, დავხსნათ HTML დოკუმენტი. შევყვანთ ნებისმიერ რიცხვი და 154 რიცხვის ფესვია 12. Ну, რიცხვი არასწორად ის შეგვიძლია დავწეროთ უბრალოდ ის. და გვქონდა 91-ის ფესვია 9. გამოტოვებს ამ ფაილს. გებატონო. და ასე მოქმედებს. რა თქმა უნდა, აქ ესევე შეგვიძლია ჩავწეროთ ისეთი რიცხვიც, რომელიც თელ რიცხვს არ მიიღებს. მაინც გამოიყვანს ფესვს და მოგცემს სავარაუდო პასუხს, წილად პასუხს. ამისთვის ეს რომ დავამრგვალოთ, გვაქვს ცალკე სხვა მეთოდი, რომელსაც ჰქვია round-ი, ანუ დაბრგვალება. შეგვიძლია აქ ჩავწეროთ ახალი ცვლადი შევქმნათ. დაბრგვალებული დავწეროთ. და იგივენაირად ვიწყებთ ობიექტის წერას. და წერილი შევქმნათ, უბრალოდ წერთ სიტყვას round. ეს დაბრგვალებას ნიშნავს. და ფრჩხილებში წერტ იმ ღირებულებას, რისი დაბრგვალებაც გვინდა. რადგან A შეყვანილი რიცხვია, მაგის დაბრგვალება არ გვინდა, გვინდა პასუხის დაბრგვალება, ანუ answer. так შეგვიძლია მივაწეროთ. შემდეგ ხაზზე გადმოვიტანოთ და დავწეროთ. დაბრგვალებული რიცხვი მაგალითად და round-ით. და ამით უკვე პასუხის დამრგვალებულ რიცხვს მოგცემს ამ ციფრს. 1920-ის ფესვია 43.8 და ასე შემდეგ და დამრგვალებული რიცხვია 44. რადგან ზემოთ დამრგვალა 43. ნებისმიერ შემთხვევაში შეგვიძლია გამოვიყენოთ, აუცილებელი არ არის square root-ი კონდეს, ანუ ფესვი კონდეს აქ. ნებისმიერ წილადის დამრგვალება შეუძლია ამ მეთოდს. და როგორც სხვა ობიექტებზე ახსენეთ, მეთოდების გარდა ობიექტს აქვს ასევე პარამეტრები,
და თუ დავუშვათ, არ გვინდა ყოველ ჯერზე მოვიძიოთ პაი ციფრი და ეკრანზე გვინდა მაგალითად პაი გამოვიტანოთ. ან რაიმე კოდში გამოდრანოთ. აქ დავწეროთ. ეს აღარ გვჭირდება. ობიექტის სახელი წერტილი პაი. JavaScript-ს უკვე აქვს ეს ღირებულება და ამ კოდით შეგვიძლია ამ ღირებულებასთან წვდომა ქონდეს. და ეკრანზე გამოიტანა 3.14 და შემდეგ ციფრებს. ასე გვაქვს მათემატიკური მუდმივა i, რომელიც შემდეგ დაირეთ წერება, დიდი ასოთი i მუნჯი i. და გამოიტანს მის ღირებულებას. და ასე შემდეგ, აუცილებელი არ არის ამ ყველაფერ ზები რა დამახსოვრება. რა თქმა უნდა, შეგიძლიათ ამის გაკეთება, რა შეიძლება რაღაცაში დაგიხმაროთ, მაგრამ ნაკლებად პრაქტიკულია, რადგან შეგიძლიათ მოიძიოთ მეთოდები და პარამეტრები და CSS იხილოთ. გამატებაში ჩავაგდებ ამას თუ დაგჭირდებათ, შეგიძლიათ იქიდან გადახვიდეთ და ეს ყველაფერი შეამოწმოთ. ძალიან გაგვიგრძელდება თითოეულ მეთოდზე და პარამეტრზე რომ ვმუშაოთ. ამიტომ ამით მოვშეთ დღევანდელი გაკვეთილი. თუ მოგიწონეთ ეს ვიდეო, დაგიხმაროთ, აუცილებლად გამოიწერეთ არხი და მოიწონეთ ეს ვიდეოც და მომავალ შეხვედრამდე.